პირველი შეკითხვა თქვენის ნებართვით ზაზას მინდა დაუსვა. ზაზა, ნიკა გვარამიაც წერდა და მაინტერესებს თქვენი კომპეტენტური აზრი ამასთან დაკავშირებით, რომ სავარაუდოდ გამოძიება ხალხის ქიმიური ნივთიერებით მოწავლის საქმეზე ჰააგაში უკვე დაიწყო და ოცნებამ ამის შესახებ იცისო, არ ვიცი ნახეთ თუ არა ეს სტატუსი, ამიტომაც არიან ახლა ასეთ დაბნეულ მდგომარეობაშიო და ასეთი პრაქტიკაა სისხლის სამართლის საერთაშორისო უწყებაში ასეთი პროცესები მიდის საიდუმლოთო. თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ, როგორ ფიქრობთ? აი, თუნდაც გამომდინარე იქიდან რა განცხადებებსაც ვისმენთ, როგორი გამოძიების ეგრეთ წოდებული შედეგი დადო სუსმა, თქვენ რას გვეტყვით, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ამ შემთხვევაში მე ძალიან მომაგონა 1999 წლის 9 აპრილის ამბები და მისი შემდგომი განვითარება. მაშინ საბჭოთა იმპერია, ბოროტების იმპერია, ერების საპყრობილე, რამდენიმე სახელი ჰქონდა ხო იმ მართლა ბოროტ სახელმწიფოს დამპყრობელს, ყველანაირად ცდილობდა გაემართლებინა მის მიერ ადამიანების მკვლელობა და ეთქვა რომ არაფერი არ მომხდარა, იქ თითქოს ადამიანებმა ჭყლეტაში ერთმანეთი გაჭყლიტეს და ამის გამო მოკვდა 21 ქართველი პატრიოტი. მეცაც გეტყვით, ყველა ვინც ამტკიცებდა რომ გაზი იქნა გამოყენებული, მხუთავი გაზი, ქიმიური იარაღი სინამდვილეში, ზუსტად ისევე როგორც დღეს ქოცები, მათ არახოდ უარყოფდნენ იმ ადამიანებს, რომლებიც ამტკიცებდნენ საპირისპიროს, მათ ეძახდნენ გიჟებს, რადიკალებს, ანუ იდენტური არსებობა მაშინ არ იცოდნენ, თორე ისინიც Deep State-ს დააბრალებდნენ. ხო, მაშინ უკვე საბჭოთა კავშირი უკვე ბოლო დღეებს თუ ბოლო წლებს ითვლიდა და ისე კარგად აღარ უმუშავებდა პროპაგანდა. სხვათა შორის ისეც ნიშანდობლივია, მე ვიტყოდი პირველი შემთხვევა არის, როდესაც ოცნების რეჟიმმა და მათმა რუსმა პატრონებმა ვერ მოახერხეს message box-ის გამართვა. ანუ პრაქტიკულად ყოველ დღე ჩვენ ხედავდით ურთიერთგამომრიცხავ მესეჯებს და ბოლოს გამოვიდნენ და ყველაფერი გამოვიძეთ, კითხვები აღარ არისო. ხო, ოღონდ სინამდვილეში კითხვები კითხვებად დარჩა, იმიტომ რომ მთავარ კითხვაზე კიდევ ერთხელ ვამბობ და თქვენს რომ 4-5 დეკემბერს არ გამოგვიყენებია არაფერიო და მანამდე 28-ში, 29-ში, 30-ში, პირველში, 2-ში ეს ხანგრძლივი ყოველდღიური დარბევები იყო. არა, რომც ეთქვათ 28-დან 4-მდე და 5-მდე რა ხდებოდა, მაინც არ დაეჭა ამათ ერთი სიტყვა არ დაეჯერებათ, ხო? მელამ თავის ყუდი მოწმედ მოიყვანა ესე ამათი ამბავი. კიდე ერთი შემთხვევა გამახსენა ეს უკვე უშუალოდ ქოც რეჟიმის წლებიდან, როდესაც ეროსი კიცმარიშვილის ეგრეთ წოდებული თვითმკვლელობის საქმე იყო და ეს მეორე შემთხვევა იყო, როდესაც რეჟიმმა რაღაც მულტფილმი გადაიღო, ბრიფინგი ჩაატარა და აი ესეთი იყო ყველაფერიო, კითხვები არ არსებობს და დახურეს საქმე, ხო? აი მსგავსი რაღაცა არის ამ შემთხვევაში, უბრალოდ მასშტაბი ამის არის განუზომლად დიდი და იმპლიკაცია არის მართლაც საკაცობრიო მნიშვნელობის. როდესაც გამოძიებამდე მე დარწმუნებული ვარ რომ მივა აქ ან დაწყებულია უკვე აი რა პირი უჩანს თქვენთვის თქვენი იურისტი ხართ და ამ შემთხვევაში უბრალოდ ვარაუდებზე უნდა დაეფუძნოს. მე ვერ გამოვრიცხავ რომ ამგვარი გამოძიება დაწყებულია. თუ არ დაწყებულა, დაიწყება აუცილებლად ვინადან ეს არ არის ფაქტი, რომელსაც აქვს რაღაც ხანდაზმულობის ვადა, ან შეიძლება პოლიტიკური პასუხისგებლობით გადაიფაროს, ხო, წავა ოდესღაც ოცნება და ჯანდაბას რახან წავიდნენ, აღარ ვერჩით. ეს ვერ მოხდება. ეს არის ფაქტი, რომელიც უნდა გამოძიებულ იქნას, გამოძიებულ იქნება და აუცილებლად დადგება არა მხოლოდ პოლიტიკური, არამედ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი ყველა იმ ადამიანისა, ვინც ამაში იყო გარეული არა მხოლოდ აქტიური ფორმით, არამედ დანაშაულის დაფარვის ფორმითაც. შესაბამისად, ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც რეჟიმს შეუძლია თავისი ერთი დანაშაული მეორედ გადაფაროს. ახლა მაგალითად, სანამ ეს ამბავი გავიდოდა BBC-ზე, ძალიან აქტუალური იყო ეგრეთ წოდებული არაბული ქალაქების საკითხი, როდესაც ისევ საუბარი იყო არა მხოლოდ არა ინვესტიციაზე, არამედ რაღაც გაურკვეველ ფულის გათედრება იყო თუ მაგრამ გაუმჭვირვალე იყო თუ კორუფცია იყო, მაგრამ აი ეს გადაფარეს, ანუ ამ შემთხვევაში ამ ნაწილში ეშველათ, ხო? რომ იმაზე აღარავინ არ ლაპარაკობს, მაგრამ არაფერი არსად არ მიდის. არა, იმაზეც არის ლაპარაკი და აქციებიც იმართება და ეს ყველაფერი ცხადია, არც მედიას დაავიწყდება და არც ადამიანებს, უბრალოდ თქვენ მართალი ბრძანეთ, ზაზა, ეს არის იმდენად მასშტაბური და კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულია ეს, რომელზეც აუცილებლად უნდა ააგოს ქართულმა ოცნებამ პასუხი. ზაზა, ამაზეც მინდა რომ გავაკეთოთ შეფასება, კომენტარი, რა არის ეს? აი არ ვიცი, რა ქვია საერთოდ უკვე დიქტატურა, სრულით დიქტატურას ამყარებს
მიძინა ივანიშვილი და რამდენად იმუშავებს. მე მგონია რომ როგორც ყველა სხვა დანარჩენმა კანონმა ვერ იმუშავა, ესეც ვერ იმუშავებს. აი თქვენ რა სიტყვით, რა ქვია ამას ყველაფერს, რასაც ცდილობს ქართული ოცნება. თქვენ ახსენეთ და მაგაზე გამახსენდა ყველა კანონი ბოლო წლებში მიიღება დაჩქარებული წესით. ხო. სადაჩქარება. საკანონმდებლო პროცესი იქცა ბუტაფორიად. რეალურად ის ტრიგონოცეფალი გაიღვიძებს, რაღაცა არ მოეწონება, ვიღაცას დაურეკავს და მე 2-3 დღეში გვაქვს ახალი კანონი. იმ ახალ კანონს თუ არ დაემორჩილები, მიდიხარ ციხეში, ხო? მაგრამ თან გეტყვიან რომ კაცო, კანონია და პატივი, ეს არ არის კანონი. კანონის შექმნა არის რაღაცნაირი საზოგადოებრივი კონსენსუსის შედეგი, საზოგადოებრივი დაკვეთა და არა ერთი პიროვნების ახირება, ხო? თან რაც ყველაზე უფრო ცინიკურია, ეს პიროვნება 13 წლის წინ, უფრო მეტი წლის წინ ხელისუფლებაში მოვიდა, მათ შორის იმ ლოზუნგით, რომ ჩემი წინამორბედიო, ხო, ანუ სააკაშვილი თავის თავზე ირგებდა კანონებსო. და ეხლა რა შედარებაა საერთოდ? მაშინ რაღაც პროცესი მაინც არსებობდა, რაღაცა ტიპის ანგარიშვალდებულება არსებობდა, ვენეციის კომისიის დასკვნა რაღაცას ნიშნავდა, ეუთოს დასკვნა რაღაცას ნიშნავდა, დასავლელი პარტიორების აზრი რაღაცას ნიშნავდა, ქუჩაში გამოსული საზოგადოება რაღაცას ნიშნავდა და აქ არაფერს არ ნიშნავს. არის ივანიშვილი და მისი პატრონი კრემლში. ეხლა რაც შეეხება რომელსაც საერთოდ არ ესმის ამ ქვეყნის მოქალაქეების ხმა და მეტიც უნდა რომ ეს ადამიანები ან წავიდნენ, ან მოკლას. ამას ცდილობს. კი, რა თქმა უნდა, ანუ ეს არის რაღაცა მიზანმიმართული დეპოპულაცია ამ ქვეყნის, მათ შორის, ანუ უბრალოდ აი მართლა ცინიზმია, რომ იხსენებ და ადარებ რაღაცეებს, ხო? ადრე იყო ხოლმე ესეთი მოარული კლიშე, რომ ქვეყანაში ესე აავს ეს ჩინელებით, ინდოელებით ქვეყანა და მაშინ საქართველოში ცხოვრობდა 30,000-მდე უცხოელი. დღეს ცხოვრობს 10 იმდენი. და რაც თავარია, თუ შევხედავთ პროცესებს, ხო, რამდენი ქართველი მიდის და რამდენი უცხოელი ძირითადად აღმოსავლეთიდან შემოდის, ძალიან საგანგაშო დემოგრაფიული ვითარებაა ქვეყანაში და ეს ის კი არ არის რომ რაღაცას ვერ შვებიან, რაღაცას ვერ უმკლავდებიან. ეს არის მათი პატრონების მიზანმიმართული ანტიქართული პოლიტიკა. ეხლა რაც შეეხება იმას თუ რა ტიპის სისტემას ქმნიან დღეს, აი საღამოს წავიკითხე ზუსტად ჰანს გუდბოტის ძალიან კარგი წერილი ამ განათლების მორიგ დანაშაულებრივ ანტირეფორმაზე და იქ წერია ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა, ანუ ავტორიტარები ზოგადად ცდილობენ ძალაუფლების კონსოლიდაციას, ანუ ჩვეულებრივი ავტორიტარი რო იყოს ივანიშვილი, ის შეეცდებოდა რომ უბრალოდ აი ყველაფერი აკონტროლოს და ამას უკვე დიდი ხანია აკეთებს. მაგრამ ტოტალიტარიზმი არის, როდესაც ცდილობ თან ამ ყველაფერთან ერთად საზოგადოება შეცვალო. საზოგადოება გაარყუნა, ან მოირგო, რაღაცები აკრძალო, სკოლაში ეს რაღაც ბოლშევიკური ტრანსფორმაცია, ახალი ადამიანი. ხო, ანუ ეს თან ზუსტად ეს არის, ანუ ეს მორიგი კლიშე, რუსების ცინიზმი, ანტიქართული ცინიზმი მართლა გამაოგნებელი, ანუ რასაც ამბობდნენ, რასაც ბრალადებდნენ ჩვენ მანამდე ხელისუფლებას, იმას აკეთებენ როგორც 10 მაგად და 100 მაგად. ეხლა ამ განათლების რეფორმით რაც ხდება, ამაზე დიდი დანაშაული უბრალოდ არ არსებობს. ძალიან საინტერესო თემაა და ამ თემასაც ანუ იმას უბრუნდები რომ ეს არის ანუ ტოტალიტარიზმი გარდამავალი დიქტატურაში. ესენი გარდა იმისა რომ ყველაფერს აკონტროლებენ, ცდილობენ რომ საერთოდ მოსპონ თავისუფალი ადამიანი და შექმნან მორჩილი, რა ვიცი, მორჩილი ქოცი, რომელიც აი იმ რაღაც კორუფციული გადაგდებული ლუკმის სანაცვლოდ ყველაფერზე იქნება კარგი, ზაზა, მინდა რომ თემას დაუბრუნდეთ, თემას, რომელზეც სალაპარაკოთაც ვართ დღეს შეკრებილები, როგორ უნდა მივახციოთ საერთაშორისო გამოძიებას? რა ვის აქვს ამაში მთავარი ფუნქცია, როლი საზოგადოებას, პოლიტიკოსებს და რამდენად შესაძლებელია და რამდენად საჭიროა ახლა მტკიცებულებების შეგროვება და რამდენად შესაძლებელია თქვენი აზრით? ორ რამეს ვიტყოდი, გამიგრძელდა სიტყვა და მეგობრებმა შევისაუბროთ. შეიძლება ორივე იყოს ბანალური, მაგრამ სინამდვილეში ეს ბანალური არის აუცილებელი. პირველი ეს თემა არ უნდა გადავაფარინოთ არაფრით, ვინაიდან იქნება მცდელობა ხვალზე, რომელიმე მორიგ კლოუნს რაღაც იდიოტობა გააკეთებინონ, ათქმევინონ და ისევ დაიწყება საზოგადოებაში ღლიცინი და რაღაც თვალსაზრისით შეიძლება ამ თემამ ისევ მეორე პლანზე გადაიწევს. ეს არ უნდა მოხდეს არც ხვალ, არც ზეგ და არც მომავალ წელს, სანამ ამ თემაში არ დაისმება სამართლებრივი და პოლიტიკური პასუხი, ეს ერთი და მე მეორე, ვინაიდან საუბარია იმაზე, რომ ეს გამოძიება უნდა ჩაატაროს ჩვენმა მეგობარმა სტრუქტურებმა დასავლეთში და ჯერ ზუსტად არ არის ცნობილი რა ტიპის ან რა პლატფორმაზე უნდა შედგეს, ad hoc გამოძიება უნდა იყოს თუ რომელიმე ინსტიტუციური ორგანო მოეკიდება ამას. აქაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საქართველოსთან არის მოდეს 12, 27 და 52 ხმა ამასთან დაკავშირებით. რომ აქ მაინც დავანახოთ სოფლიო საზოგადოებას, რომ ქართველი ერი არის ერთიანი ამაში და ერთი ხმით საუბრობთ. კი ბატონო, ნამდვილად ასეა.